და ზოგადად სრულიად საქართველოს საზოგადოებას. საღამოს გაუწყვებიან. ჩვენ რა თქმა უნდა ბედნიერები ვართ, როცა საქმე ეხება ახალგაზრდობას, ამჯერად მე როგორც ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი მოგახსენებთ, იმიტომ რომ მასში არიან ჩართული ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდები და ინიციატორები დღევანდელი დღის. სწორედ ჩვენი სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტია. ფოტოების განმავლობაში ჩვენი მხატვრების მიერ სცენაზე უსმენ და უყურებთ ის რითაც ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ტრადიციით ჩვენი დასული ეს გახლავთ ახალგაზრდა ახალგაზრდების მიერ ორგანიზებული დღე ფესტივალი აფხაზურ-ოსური კულტურის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოძღვრე ხალხის ჩვენი მეზობელი ხალხის ჩვენი ურთიერთ თანამშრომლობის დღეები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს ორგანიზებული ახალგაზრდების მიმართ რომელიც მეც დაგვირთაც აძლევს ამ დღეს. Для нас это сегодня знаменательный день, чтобы сегодня Министерство спорта и молодежи проводит такой праздник, праздник Дней Абхазии, Осетии в Грузии. Наши народы были всегда побратимами, культуры наши настолько срослись, что сегодня очень многие осетинские танцы, осетинские мелодии были переняты из грузинских танцев, из грузинской культуры. И вот эти братские отношения, культурные связи наши никогда не пересекались, никогда не развивались. И сегодня присутствуют в Грузии такие ансамбли, как нарты, которые могут сегодня позволить себе станцевать осетинские танцы, позволить себе спеть осетинские песни. И в данном случае та этническая общность, которая у нас была, она всегда останется, и никто его развивать, никакая политика, никакие войны, они не смогут это все разорвать. Поэтому для нас это очень важно, что сегодня мы здесь участвуем вот в этих мероприятиях. И я бы хотел поблагодарить организаторов этого мероприятия. Я надеюсь, что эти культурные традиции, эти дни будут продолжаться ежегодно, и мы будем больше и больше укреплять наши традиционные связи. Нишнолоба, ак гансакутребули, имитором, чвен шемовмедебит коллективов, хатребс, музикосеб, экнебат, сашуалеба, просто дак сашуалеба, ეგრეთ შეაფასონ ერთი წლის თავისი ამოღვაწარი, ერთი წლის შრომა და აჩვენონ მაყურებელს ის რაც გაკეთდა და რაღაც ოპტიმიზმით განაწყო თითეული მათგანი და ჩვენ თვითონაც განეთქონ მომავლის იმედი. ის რაც გაკეთდა მშვენიერია, გასული წლები. ახლა სიახლე მუსიკაში შეიძლება ცოტა რთული იყოს, მაგრამ იმაში რაცაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ამ პერიოდში შექმნილი ნამუშევარი და რამდენად ლაღია, რამდენად თავისუფალია, რამდენად საოცარი ნიჭია ყოველივე ამაში ჩადებული და ეს ნიჭი არის ის, რაც გადაარჩენს, მე მგონი ჩვენს ურთიერთობას და როგორც ვთქვი, ოპტიმიზმს შემატებს ჩვენს განწყობას, რომ დავბრუნდეთ აფხაზებთან, აფხაზები დავბრუნოთ ჩვენთან, დავბრუნდეთ ოსეთში, ოსეთი დავბრუნოთ ჩვენთან და
ხელოვნება გადაარჩენს სამყაროს და ჩვენს კონფლიქტს. დღევანდელი დღე არის ჩვენი გადმოსახედიდან მე გახლავარ კავკაზიდან დევნილი ფატვარი დავით ბაძაყვა და აგრეთვე მე მუშაობ აფხაზეთის განათლების და კულტურის სამინისტროში და როდესაც ინიციატივით სპორტის სამინისტროდან ჩვენთან მოვიდნენ ძალიან დადებითად მივიღეთ ეს ფაქტი რომ სპორტის სამინისტროს ინიციატივით დღეს ტარდება აფხაზეთის და ოსეთის კულტურის დღე. ეს ბუნებრივია ხელს უწყობს აფხაზეთის და ოსეთის კულტურის კიდევ ერთხელ უფრო ფართო მასობისთვის გაცნობას და პოპულარიზაციას და ასევე შემოქმედ კოლექტივებს, მოცეკვავეებს, მსახიობებს, მომღერლებს, მხატვრებს აქვთ საშუალება კიდევ ერთხელ წარმოაჩინონ თავიანთი შემოქმედება.